დღეს 30 აგვისტოს სრულიად ბორჯომი ბორჯომ-ქალაქობის დღესასწაულს ზეიმობს. საზეიმო ღონისძიებები ბორჯომში ფოტოგამოფენა საგანძურმა გახსნა. ცენტრალურ ისტორიულ პარკში ხელოვნების მუზეუმის ოქროს ფონდში დაცული უძველესი ქართული ხატების და საეკლესიო ნივთების ფოტოასლები გამოიფინა. ფოტოგამოფენა საგანძურის დათვალიერება მსურველებს მთელი დღის განმავლობაში შეეძლებათ. დილიდან ფუნქციონირებს ფოტოგამოფენა ბორჯომობის დღესასწაულის ფარგლებში და გარდა იმისა, რომ მივიღებთ დამთვალიერებლებს, ვინც მიმოხილვითი ექსკურსიის სახით გაეცნობიან ამ ფოტოგამოფენის შინაარს, სპეციალური აქტივობები გვექნება მოწყობილი სკოლის ასაკის ბავშვებისათვის. ისინი შეძლებენ, რომ თამარ მეფის ჯვარის გაფერადება მოახერხონ, მიტრის გაფორმება, ასე ვთქვათ. ცნობა, ეს ფერების მოცულობა, ეს ემოცია, ფაქტიურად რაც გულის ამაჩუკებელი, ძალიან დიდი ემოციის და ძალიან დიდი შთაბეჭდილების ქვეშა. Да ყველა სურჩევა, რა თქმა უნდა, დაათვალიეროს. ბორჯომ-ქალაქობის დღესასწაულის ფარგლებში კოსტავას სახელობის მოედანზე სპორტული მარათონი მოეწყო, რომელშიც მონაწილეობა სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფების წარმომადგენელმა სპორტსმენებმა მიიღეს. ჩავატარეთ სპორტული ღონისძიება, ჩავატარეთ უკვე გარბენი, სადაც 50 ბავშვმა მიიღო მონაწილეობა. აქედან გამოირჩა პირველ ადგილზე გასული როგორც გოგოებში, პირველ მეორე მესამე ადგილი გოგოებში, ასევე პირველ მეორე მესამე ადგილი ბიჭებში და იქნება ასევე მათი დაჯილდოება. მივიღე მონაწილეობა გარბენში და ძალიან მიხარია, მაქსიმალურად შევეცადე რომ მომეგო და გავიმარჯვე და ყველას უნდა მოვლეცე დღევანდელი დღე. სპორტული მარათონის დასრულების შემდეგ ბორჯომში გაიმართა შეჯიბრი ქართულ ჭიდაობაში. შეჯიბრში მონაწილეობა მიიღეს 45 კილოგრამიდან 70 კილოგრამამდე წონით კატეგორიაში წარმოდგენილმა სპორტსმენებმა. აღნიშნულ სპორტულ აქტივობაში მონაწილეობის მიღება ყველა მსურველს შეეძლო. მე ძალიან მიხარია რომ მოვიდე. ყველა დიდი მადლობა უხრი. მოწინააღმდეგე მაგარი იყო, მაგრამ დავამარცხე. დღეს მოვიგე ჭიდაობა და ყველა სულოცავ ბორჯომობა ცოტა გამიჭირდა, მაგრამ საცხენოსნო ტურიზმის პოპულარიზაციის მიზნით ბორჯომში მოეწყო ასევე ცხენებით მსვლელობა. 18 საათზე ცენტრალურ ისტორიულ პარკში ბარმენ შოუს ჩვენება გაიმართება, რომლის დასრულების შემდეგაც მაყურებელი თანამედროვე ცეკვებს იხილავს.